პირველი, მე შუმად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს ჩემთან ერთად ცდილობდნენ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ინტერესების დაცვას. და ძალიან მიხარია, რომ ბევრი ასეთი ადამიანი აღმოჩნდა ამ საზოგადოებაში და დღევანდელი ცხოვრების დარბაზშიც იყვნენ. ეგ ერთი. მეორე, მე ვერ მივიღე ვერცერთ კითხვაზე დღეს პასუხი. და მე ვისურვებდი, რომ ეს კანონ პროექტი გამოეტანა დღეს განსახილველად ისეთ ავტორს, რომელიც კვალიფიციურ პასუხებს გასცემდა ჩემს მიერ დასმულ კითხვებს. მე ვერ მივიღე პასუხი კითხვაზე, რატომ არ იყო ამ პროცესში ჩართული სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. ვერ მივიღე პასუხი იმ კითხვაზე, რითი აძლიერებს ეს კანონ პროექტი იმ ორ სამსახურს, რომელიც იქმნება სახელმწიფო ინსპექტორის მსგავსად, რა ახალი ხელშეუხებლობის გარანტიები აქვს სახელმწიფო ინსპექტორს იმისათვის, რომ ორი წლის თავზე ანალოგიურად ისიც არ მოისროლოს საქართველოს პარლამენტმა სანაგვეზე. ვერ მოვისმინე ვერცერთი არგუმენტი, რატომ არის აუცილებელი სახელმწიფო ინსპექტორის დანგრევა წინას ახალწლოდ. შესაბამისად, ვერავითარ აზრს ვერ ვხედავ იმაში, რომ გავაგრძელო ამ სხდომებში მონაწილეობა. არცერთ კითხვაზე პასუხი გაცემული არ ყოფილა. შესაბამისად, ეს პროცესი არის სრულიად ხელოვნური, ზრდილობისთვის გაკეთებული, პროცედურისთვის გაკეთებული. ამიტომ მაქვს ბევრად მნიშვნელოვანი საქმე, ვერ აქ რომ აზრს ხედავდი, აუცილებლად გავაგრძელებდი მონაწილეობის მიღებას. არ ვიცი, მე კიდევ ერთხელ ვიტოვებ იმის იმედს, რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თანამშრომლები ამ კანონის საფუძველზე არ დარჩებიან გარეთ. ბატონმა რატიმ ძალიან ამაღელვებლად დაიწყო დღევანდელი მისი გამოსვლა, მიმართა სახელმწიფო ინსპექტორის თანამშრომლებს, რომ თითქოს გასცემს პარლამენტი რეკომენდაციას, რომ ისინი გახდნენ ახლად შექმნილი ორი უწყების თანამშრომლები, თუმცა კანონში შავი თეთრზე წერია, რომ 2022 წლის 1 მარტიდან სამსახურის ყველა თანამშრომელი ტოვებს დაკავებულ თანამდებობას. არა მხოლოდ სახელმწიფო ინსპექტორი, არამედ სამსახურის ყველა თანამშრომელი. ამიტომ მე ვერ ხვდე ვირა რეკომენდაცია, ან რა საკანონმდებლო საფუძველი აქვს პარლამენტს იმისი, რომ უკარნახოს შემდეგ უკვე ახალ დამოუკიდებელ ხელმძღვანელებს, რომ მისი რეკომენდაციით ვიღაც დატოვონ, ვიღაც გაუშვან. ვერ ხვდები საერთოდ რა საკანონმდებლო მოწმობაზე გასულს. სადამსჯელო ოპერაცია. აი ეს თქვენ რა თქმა უნდა, ეს არის სადამსჯელო ოპერაცია. თქვენ ვერ გაიხსენებთ ვერცერთ შემთხვევას, როდესაც უწყების მონაწილეობის გარეშე იგეგმება ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმები. უწყების მონაწილეობის გარეშე იშლება სამსახურები, ხო? ბატონი მიშა სარჯელაძე, რომელიც იყო იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი და არაერთი კანონ პროექტი აქვს წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში, მათ შორის იუსტიციის სამინისტროს განვითარებაზე, ვერ გაიხსენებს ვერცერთ შემთხვევას, როდესაც იუსტიციის სამინისტროში რაიმე რეფორმა გატარდა იუსტიციის სამინისტროს გარეშე. ამიტომ ადამიანის უფლებათა კომიტეტზე აი ამ რაღაცებზე საუბარი ჩემთვის არის ძალიან შეურაცხმყოფელი. ეს უკავშირდება რამდენიმე რამეს. ეს უკავშირდება იმას, რომ სახელმწიფო ინსპექტორი არასოდეს არავის არ უთანხმებდა მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. ერთადერთი რითიც ხელმძღვანელობდით მე და ჩემი თანამშრომლები, ეს იყო კანონი, ეს იყო კეთილსინდისიერება, ეს იყო ღირსება. და კანონ პროექტის ავტორებმა ძალიან კარგად იციან, მათ შორის, რომ ლონდა თოლორაიას არასოდეს ნეპოტიზმით არცერთი თანამშრომელი არ მიუღია სამსახურში. ამიტომ ებრძვიან ზუსტად აი ესეთ დამოუკიდებელ თანამშრომლებს, პროფესიონალ თანამშრომლებს, კვალიფიციურ თანამშრომლებს იმისთვის, რომ მათ მიიღეს კანონიერი გადაწყვეტილებები. იმისთვის, რომ გადაწყვეტილებები ჯარიმდებოდნენ საჯარო დაწესებულებები, იმისთვის, რომ სამსახური ითხოვდა საჯარო მოხელეების დასჯას მათ მიერ ჩადენილი დანაშაულებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გამოვთქვით არაერთი კრიტიკული მოსაზრება სხვადასხვა კანონ პროექტთან დაკავშირებით, მათ შორის ეს იყო საგამოძიებო და საპროკურორო ფუნქციების გამიჯვნა, ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ კანონი, რომელზეც ასევე ჩვენ განსხვავებული მოსაზრებები ჰქონდა. არც ერთი ჩვენი მოსაზრება არასდროს გათვალისწინებული არ ყოფილა და უფრო მეტიც, შეხვედრები, სადაც განიხილებოდა აი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები, ამ შეხვედრებში არ იყო ხოლმე მიწვეული სახელმწიფო ინსპექტორის მოსაზრება. მოლოდი როგორია მიხეილ სააკაშვილის? შესაძლოა, მე ძალიან მიჭირს იმის თქმა, ბოლო წვეთი რა იყო ამ ადამიანებისთვის, თუმცა ფაქტია, რომ ეს ყველაფერი დაემთხვა ბოლო დროინდელ გადაწყვეტილებებს. ამიტომ ეს კითხეთ მათ, რა იყო ბოლო წვეთი იმისთვის, რომ აი ესეთი უკანონო
ანუ ზოგადადაც ეკითხა კომბატონელოდა. ბატონო ვერ და საკაშვილის მიმართ მომართველობთ ეს მიმართ არ უჭი აღიქვამდა ფაქტს გაცეული რომ ჩნდება ეს დასკვნა რომელსაც ამზე ეს გამოძება არის მიმდინარე პროცესი მე ძალიან გამიჭირდება იმის თქმა ეს გამოძება მორჩება ერთ კვირაში ორ კვირაში სამ კვირაში თუ ასე შემდეგ იმიტომ რომ გამოძება არის ძალიან კომპლექსური არის ძალიან ბევრი მოწმე არის ძალიან ბევრი საგამოძებო მოქმედება უკვე ჩატარებული მაგრამ არის კიდევ ჩასატარებელი ამიტომ დასკვნის გამოქვეყნება გამოძიების შუა ეტაპზე ამის პრეცედენტები დიახ არსებობს თუმცა ამ ეტაპზე ამ საქმეზე ეს მიზანშეწონილი არ არის გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე იქნება თუ არა ეს მიზანშეწონილი ხვალ ამაზე მე დღეს ერთი კითხვა გამოგვიყენოთ როგორი თაბეჭდილება დაგჭა თქვენ სხდომაზე რეალობად იქცევა თუ არა ეს ინიციატივა და მე როგორც ხედავ ეს არის კარგად გადაწყვეტილი იმიტომ რომ არანაირ ლოგიკურ კითხვაზე პასუხებს ეს ადამიანები არ ცემენ შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან ისეთი კაფიო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მე არ ვიცი, იმიტომ რომ გარკვეულ უხერხულობას ამ ადამიანებს ნამდვილად ვატყობ, ვინც ეს კანონპროექტი დღეს გამოიტანა და აუცილებლად მე მინდა მადლობა გადავუხადო ბრჭყალებში ამ კანონპროექტის ყველა ავტორს იმისთვის, რომ აი ესეთი სიურპრიზი მოუწყო. დეკრეტში მყოფ სახელმწიფო ინსპექტორს და საახალწლო სამზადისში მყოფ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თანამშრომლებს. ძალიან დიდი მადლობა აი ამ ინიციატორებს და შემდეგ უკვე საქართველოს პარლამენტს და არგუმენტებით ქართულიც წარმოადგენს და არგუმენტები როგორც საუბარი. საგამოძიებო ნაწილში თქვენ თქვით, რომ გარკვეული მუხლები, რომელიც ახალ კანონპროექტში იდებს, არის მკვდარი მუხლები. თუ შეგიძლიათ კი ბატონო, მუხლები, რომლებიც დამატებულია თითქოს ახალ კანონში და რომლითაც თითქოს აძლიერებენ ამ სამსახურს, ეს მუხლები არის რეფორმის იმიტაციის შესაქმნელად, იმიტომ რომ ამ მუხლების ჩადენა სამოხელეო დანაშაულების კონტექსტში ფაქტობრივად არის შეუძლებელი და თუ ეს მუხლები სამოხელეო დანაშაულის კონტექსტში იქნება ჩადენილი, როგორც წესი კვალიფიცირდება იმ მუხლებით, რომლებიც დღესაც არის სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ქვემდებარე. ერთ მაგალითს შემიძლია მოგიყვანოთ. ემატება მაგალითად ძალადობის მუხლი, ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის 126-ე მუხლი. მოხელის მიერ ჩადენილი სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, მაშინ როცა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით მოხელის მიერ ძალადობის ჩადენა არის არა 126 მუხლი, არამედ არის 323 მუხლი, რაც დღესაც არის სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ქვემდებარე. ასევე, მაშინ როცა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს გაუბედეს მისი მონაწილეობის გარეშე აი ესე უპატივცემულოდ ამ კანონის მიღება, მათ ვერ გაბედეს ეს მუხლები გაევრცელებინათ პროკურატურაზე და პროკურატურის თანამშრომლებზე. როგორც ჩანს, კრძალვა ამ უწყების მიმართ არსებობს და ეს კრძალვა რითია განპირობებული მათ კითხეთ, მაგრამ ესეთი კრძალვა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის წინაშე მათ არ აღმოაჩნდათ და არც იმის გამბედაობა, რომ ამ კანონპროექტის შესახებ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური საქმის კურსში ჩაეყენებინათ ბევრად უფრო ადრე. თუნდაც 22 დეკემბერს, ოდესაც იგი ოფიციალურად დაიწყო. ალბათ უნდა გუშინ პრემიერ-მინისტრმა პირადად თქვენ შემოგთავაზა თავრობის ნებისმიერ სტრუქტურაში საქმე. რას უპასუხებთ? არასერიოზულია ნამდვილად ეს შემოთავაზება. სახელმწიფო ინსპექტორის პოზიციას ვიკავე, პარლამენტმა ამირჩია 2025 წლამდე და თუ მათ რაიმე შემოთავაზება უნდათ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისთვის და თავად სახელმწიფო ინსპექტორისთვის, მაშინ ეს კანონი უნდა ყოფილიყო არა ასეთი, არამედ სხვანაირი, როდესაც მეც და სამსახურის ყველა თანამშრომელი გავაგრძელებდით მუშაობას თუნდაც რეფორმირებულ სამსახურში. ორი წამ კადრი გვინდა. ადრე არ წახვიდეთ რა. კადრი. კამერა მოგცეთ და მოგია.